не обаче, ме прикро про сам мер само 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 тат проценти национални край. Мерци 30%. Ро гетко из Адамиани, ро районши, тква само 3% мислам, сва националецо. Икидан, што е тоа што е лево мислам. Ха хвари ја ха сага сумит кенари. Семјани таа, не хвари ја ни Иване Филиска. Беге, мам ашено ви сми. Ашено ви сми. Ама ги има јас таа мера ги нешто сака. Нема тргу сака сумит кенари. მოგესალმებით ყველას. მე გუშინწი ჩავატარე შეხვედრები ამბროლაურში, სადაც სანდრა და ნიკუშაც ისვერებენ ამ დღეებში და ერთი ამბავი ატეხეს, რომ ხალხიო ამოიყვა, არ იყვნენ იქ რაჭველებიო და მითხარით ერთი აწიეთ ხელი, ვინ ხართ აქ რაჭველები? ყველა ესე იგი და დაზღვევა უნდა კონდეს ყველას, ყველა პარტია ფაქტიურად ერთი და ეგრე აქვს. ახალი და რაღაცა გასხვებული აზრი მე ჯერ არცერთ პარტიაში არ შეიძლება. ის საქმეში არ არის. ადრესაც უკვე ის არის უნდა და ძელდას შეიძლება ის. ამის ძელს ის პენსიაც უკვე დებოდენ და აგერ ახლა გამოყოთ ამ სადა სამანთან ხან ხო ხარ.